აი, ეს ვინა? გაჯანტაბა, გაჯანტაბა. გადი გაეთრე. აუ საჭმელი. აი, ფეხი ჩემი. აუ, იქნება საჭმელი შევჭო. ის ჯანტებები რაღაცეებია. ხო უფრო მომშივდა. აუ ფუ. არ მაინც უნდა შევჭამ, არ არის. მაუცლებელია. ჯანტ ფუ ეს რა არის? ფუ სისხლი. ბიჭო, მე თვითმფრინავში არ ვიყავი? და მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ნიკა გეიმინგი და დღეს გიბრძნებით მომდევნო ვიდეოთი. ეს არის კუნძულზე გადარჩენის პირველი ეპიზოდი. მოდით დავიწყოთ თამაში უკვე. ხო, როგორ მეგობრებო, როგორც თქვენ ნახეთ, იქ ვიყავი აი აქ, აი ამ ადგილას. და რაღაც მონსტრი, არ ვიცი, ის რა იყო, ცეცხლი ქონდა წაკიდებული და მეც წამიკიდა. აუ, ჩემი კი რა ხელი დამეწვა. და ეს სისხლები კიდე აქ. ფუ! თანდაბ, ე! ეს რა არის? ე, ხეზე არის სახლი? ვა, ძალიან უცნაურია. მოდი წავიდე. იქ როგორ ავიდე ვაფშე? ე, ასასვლელი აქვს. რო ავიდე რა, რა ხდება მერე? ესე ჯანდაბა. ე, ე. ბაჩი, არა. გადი, გადი, გადი. ისევ ეს მონსტრია. ჩესტია იქ. ჩესტი. ა! გადი. ა გადი, გადი. ო, მოკალი. აა! აი ფეხი ჩემი კაი. აა ფეხი. აა მეგობრებო, როგორც დაინახეთ, მოკალი ის ზომბი რაღაცა. და ეს ჩესტში. ესე რა იტის ხმალი? აა! არა საჭმელიც არის აქ. აუ რა მაგრად გამიმართლა ეს რო ვიპოვე. აუ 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 როგორ მშივიოდა. აა როგორ დავნაყარდი. აუ რაღაც მთავარი ხმალი ვიპოვე და ეხლა დავამარცხებ ყველას. ეს ლოგინი. კიდე აქ მოვალ ხოლმე და დავიძინებ ხოლმე. კაი მე წავალ ამ ადგილიდან უკვე. კიდევ აღარაფერი აღარ მჭირდება. ეს სისხლები საით მიდის? აი აქაცაა და დაწყებულია სისხლი. რო ჯანდები იქითაც მიდის გზა და აქეთაც. მოდი აქეთ წავიდეთ აბა ჯერ. ძაღლი. ე მე ხო ძვლები მაქვს. მოიცადე. ძვლები ხო მაქვს, მოვითვინიერებ. და ჩემსკენ იხსნება. აუ რაღაც მონსტრებისგან დამიცავს. შეიძლება მარტო ეს მონსტრი არ არსებობს. შეიძლება სხვა მონსტრიც არსებობს. არ ვიცი მე. თუ გინდათ მეგობრებო, თუ გინდათ გასწავლოთ როგორ დავაყენე ეს მაღლა თვალი, აი ეს. როგორ და ესე რო გავაკეთო, დამიწერეთ კომენტარებში და ამ ვიდეოს 5 ლაიქი მაინც მოუგროვოთ. და ისა კომენტარებში დაწერეთ კიდე რა დავარქვა ამ ძაღლს თუ მოვითვინიერე. რა თქმა უნდა, მოდი. ჩემი ცუქვა უკვე მოვითვინიერე. ჭამე. კაი, ვსიო. ეხლა მე უნდა ვჭამო. წამოვყევი ეხლა შენ ადექ, მე წამოვყევი მე. აქ რა ჯანდა წყალი? აუ, მომატყუეს. ჩემი ცუგო, მოდი მოგეფერო. ო, ჩახ, კაი ცუგო ხარ. მაშინ იქეთ მხარეს უნდა წავიდე, ხო? აი აქეთ მხარეს უნდა წავიდე, იმიტომ რომ აქეთ უფრო დიდი წეღანაც აქ დავინახე რა. დებილი ვარ, რა, ხო დავინახე წეღან ის. რა მოხდა? აუ, მზე ჩავალ მალე. და ამ სისხლებს აქ რა უნდა, ვინმე იყო აქ? აი ვიღაც წაათრიეს ეტყობა და აწამეს და მოკლეს და სადაა სისხლი? აი აქა. აქ ჩადის. ხალხო მგონი მივაგენე, აი იქ არის ჩასასვლელი, აუ აქაც წყალი არა. აა კიდე გრძელდება. აი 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 აქ არის. თუ შენი რომ რა აა მაინც ამოვთხარო. გული გამისკდა ჩემს ძაღლზე. ფუ. ნაწლავი. ფუ, ნაწლავები, ფუ, ჩემი კაი. ფუ, ეს სისხლია, ეს არის? ეს რო არის? ეს რო არის? ციხეა და ჩემი თავი სად ვარ? ოხ, სად ვარ? აა, ეხ გამახსენდა, იმ გამოქვაბულში ვარ. ისო დავინახე ის თავი სულ შემეშინა და გავითიშე. ფუ, ნაწლავები. კაი, ეხლა უნდა გავკეთო და შევიდე. მოდი იქ. ეხლა ჩემი საჭმელი. ჩემი სახლის სად არის? აი აქ არის. აქ იყავი შენ. და წამოყევ ყოველ შემთხვევაში ქნება მეც მაგალან. შევიდე, შევიდე. ჩესტია იქ. ფუ! აქ სეტკაა, ვიღაცა ქონდათ გამოკეტილი. და იქ რაღაცაა. წლები დამჭირდება. წლები დამჭირდება, მაგრამ ეს რკინის კარები ხელს მიშლის. ფუ, ფუ, ხელი მოვკიდე, ფუ. ფუ, კატი ბიჭო. აქეთაც ეს რო არის? ეს რო არის ჩემი? კუბოა? ოხ! გული გამიხეთქე. დაჯექი. ეს რა არის კუბოა ბიჭო? არა. კუბოა, მაგრამ შიგნით არ უნდა აზის. შეიძლება ჩვენ შხია და მე ვერ ვხედავ. არ ვიცი, მაგრამ ფუ, აი სისხლებით არ აქვს მოსვლილი. გული გამიხეთქე შენ კიდე. აუ, ეხა წავალთ. იმ სახლში დავბრუნდები ისევ, რომ დავიძინო, თორე სხვა გზა არა მაქვს მეგობრებო, ეს რა არის, ეს ჯანდაბა. აქ კუბოა, თან აქ რაღაცა გამოქვაბულში ჩამოვარდი და რაღაც საშინელებები ხდება აქ, სულ სისხლები და რაღაცებია. არ ვიცი რა. მეორე ეპიზოდში ჩემი სახლი უნდა ვაწყო რაღაც. თორე სხვა ვერ გადავრჩები. და წავალ რა ეხა ჩემ სახლში. თქვენთან ერთად წავალ, იქ ძაღლთან ერთად ავალ, არა ძაღლთან ერთად როგორ ავალ? ეგ გამახსენდა ეხა იქ ხო კიბეებია. აუ, არა უშავს, არა უშავს, უნდა წავიდე მაინც. წამო, ადე. წავიდეთ სახლში. ფუ, აი ეს რა არის? ფეხი არ ჩავდგა. ფუ, ნაწლავები. უკვე დაღამდა. როგორღაც უნდა გავიქცე. აიმე, ის მონსტრები, ის მონსტრები ჩემი, ის მონსტრები არიან. ის მონსტრები არიან ჩემი კაი. აიმე, აიმე. აი, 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 ის მონსტრი. აიმე, დროზე ადი, დროზე ადი. არა, არა, აა ფეხი. აა, ის არის გამარტყა ფეხში. აა, ფეხი. აა, ჩემი ფეხი, აა, ფეხი, ჩემი კაი. აა, მეგობრებო, ფეხი როგორ მტკივა. აა, არ ვიცი. აა, ეს შევჭამო. თორე მოვკვდები. აა, ფეხი. აა, ო, კარგი, კარგი, კარგი. ვსიო, აა, ვსიო, აჰა, აჰა, ვსიო. კარგით მეგობრებო, აქეთ დაგემშვიდობებით. მე თქვენთან იყო ნიკოლოზ გეიმინგი, იგივე ნიკა გეიმინგი და გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. და რო გამოვიდეს მეორე ეპიზოდი, 5 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო. გთხოვთ. დიდი თხოვნაა, რომ 5 ლაიქზე აიყვანოთ ეს ვიდეო. 5 ლაიქს თხოვთ მარტო. ზოგი ახალდაწყებული ითხოვს 10,000 და 2000 ლაიქს და 10 ლაიქს. მე კიდევ ვითხოვ 5 ლაიქს. ავიყვანოთ ეს ვიდეო 5 ლაიქზე, გთხოვთ, გეხვეწებით მეგობრებო. და შემდეგი ნაწილი გამოვა და შემდეგი ნაწილი უფრო საინტერესო იქნება, რადგან ჩემ სახლს ავაწყობ. ეხლა კი დავიძინებ, თორე დავიღალე უკვე.